გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ ავთო გამერ და მე დღეს წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ Counter Strike 1.6. აი აქვეა მოგვიგდებს Counter Strike 1.6 და აი ამას აწვევით. აი ეს არის გადმოსაწერი. აქედან იწერენ ჩვეულებრივად და რაც შეეხება აი აქ კიდევ ეს არის Counter Strike 1.6, შეგიძლიათ თუ ტორენტიდანაც გადმოიწეროთ და შეგიძლიათ ჩვეულებრივადაც გადმოიწეროთ. ეხლა მე კიდევ მინდა რომ გაჩვენოთ CS:GO როგორ უნდა გადმოიწეროთ. წერთ. აი ასე ამოგვიგდებს და აი ამას შევდივართ. მერე ვაწვევით აი ამას. ჩამოვდივართ, აი აქ არის უტორენტიდანაც გადმოსაწერი და ისე ჩვეულებრივად გადმოსაწერი. ამით გემშვიდობებით მეგობრებო.